შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, სივრცის მოწყობისა და არქიტექტურული დაგეგმარებითი ელემენტების ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე, ყველა საჯარო და კერძო, იურიდიული პირი ვალდებულია უზრუნველყოს ხელმისაწვდომი გარემო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ქალაქის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერია და საკრებულო იზიარებს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ადაპტირებული გარემოს უზრუნველყოფის იდეას და შექმნილია სპეციალური საბჭო. ქვემორე ხელმომწერი მოქალაქეები მხარდამჭერას ვუცხადებთ ქალაქ ზუგდიდის თვითმართველობის ორგანოების მიდგომას და მოვითხოვთ. ქალაქ ზუგდიდის 2016 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული იქნას ხელმისაწვდომი გარემოს შექმნა. 2015 წლის ბოლომდე მოხდეს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში ტროტუარების და გადასასვლელების ადაპტირება. ეს არის პეტიცია, რომელსაც თქვენ უნდა მოაწეროთ ხელი და მხარში დაუდგეთ და დაეხმაროთ კიდევ ერთხელ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერის თანამშრომლები დღევანდელ აქციას გულისხმიერებით ვეკიდებით იმ წინადადებებს, რაც აქ იყო წარმოთქმული. რა თქმა უნდა, უნდა გაუმჯობესდეს შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანების სადმი დამოკიდებულება და მათი გადაადგილება და შესაძლებლობები უნდა იქნეს მოყვანილი იმ სტანდარტებთან, რაც არსებობს ასევე, რა თქმა უნდა, სხვა ცივილიზებულ ქვეყნებში. უფალისუფლებ ჩვენ შორის და არ აღმართები და ამ სიტყვებით იწყებოდა ყოველი დილა. ყოველი დილა იწყებოდა მორჩილის გაბით და ჩემი ლოცვით. ჩემი სული უფალთან მივა. როგორც მოგეხსენება, დღევანდელი ღონისძიება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდასაჭერი აქცია და შესაბამისად აქ გაკრულია სურათები, სადაც არის გამოსახული შენობები, რომლებიც არ არის პანდუსები და სწორედ ჩვენი პეტიციით ვითხოვთ, რომ უფრო მეტი პანდუსი იყოს ქალაქში, რადგან არ არსებობდეს ადგილი, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ვერ შევლენ. ასევე აქ არის კონვენციიდან ამოღებული ტექსტები, რომლებიც უშუალოდ სწორედ ამ პუნქტს უკავშირდება და ასევე არის ერთ-ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ტექსტი, რომელიც მან თვითონ დაწერა და ვთხოვა, რომ დღევანდელ ღონისძიებაზე ის ვერ ესწრება, მაგრამ მისი ტექსტი ჩვენთან ყოფილა. დღევანდელ აქციას უერთები არამარტო მე, არამედ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის ყველა თანამშრომლები. რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ იმას, რომ ესე იგი შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანების გადაადგილება იქნეს უფრო ხელმისაწვდომი. ვითვალისწინებთ ამ სიტუაციას და გვინდა გარკვეულ სტანდარტებში მოვაქციოთ. ეს აბსოლუტურად ყველასათვის, ალბათ ყველა ნორმალური ადამიანისთვის, მისაღები პანდუსების სახით, რაც ჩვენ შემუშავებული გვაქვს ჩვენ სამსახურს. დღესაც მოუტანე აქციის მონაწილეებს პროექტი, რომელიც ითვალისწინებს მოდელ მეათე სკოლასთან ორ სხვადასხვა ვარიანტს პანდუსისას და ასევე ითვალისწინებს ქალაქის მერია და მშენებლობის სამსახური, რომ ყველა სკოლებში ასევე აგერ შადრევანთანაც ამ პანდუსების გაკეთებას, შესაძლებლობების გაუმჯობესებას ადამიანების გადაადგილებისას. აქვე წეხანაც ვთქვი, რომ ერთი ახალგაზრდა გოგოს წერილი წავიკითხე, თუ არის ეს სამწუხაროდ არ არის ერთ-ერთი ასეთი ადამიანი, რომელიც არის ცერემბრალური დამბლით დაავადებული და მის წერილში ამოვიკითხე ის, რაც ყველასთვის უნდა იყოს მისაღები და გასათვალისწინებელი, რომ გადაადგილება იგივე შემსუბუქებული იქნეს ასეთივე ჩვენი მოქალაქეებისთვის, მოსწავლეებისთვის და ასე მთლიანად მთელი საზოგადოება ჩართულია, როგორც ხედავ და ნამდვილად მიხარია, რომ დღეს მხარდამჭერი აქცია გაიმართა ჩვენი ქალაქის ბულვარში. ცნობილი ნათქვამია, არსებობს არაშეზღუდული შესაძლებლობები, არამედ არსებობს შეზღუდული გარემო. თითოეული ჩვენგანის ვალი არის ვიზრუნოთ იმ ადამიანების ინტეგრაციაზე ჩვენ საზოგადოებასთან, რომელთაც აქვს გარკვეული პრობლემები, არა იმიტომ, რომ მათ აქვს შეზღუდული შესაძლებლობები, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ვერ ვუქნით მათ შესაპერის გარემოს ჩვენთან თანაცხოვრებისათვის და მე მოვაწერე პეტიციას ხელი, რომ შევქნათ ეს პირობები ერთად და მათ დაუმტკიცოთ, რომ ჩვენ გვიყვარს ისინი და ისინი არიან ჩვენნაირები და აბსოლუტურად არაფრით განსხვავდებიან ჩვენგან. პირიქით, ისინი ჭკიდევაც არიან ჩვენზე უკეთესები, რადგანაც გვიტანენ დიდი ხანია ჩვენგან მათ უყურადღებას.